ჩვენ ახლა შევდივართ სახლში, რომელიც ეკუთვნოდა დიდ ქართველ მეცენატს, ქიმიისა და ფილოსოფიის მეცნიერებათა დოქტორს და ქართული კონიაკის ფუძემდებელს დავით სარაჯიშვილს. მე მოგიყვებით ამ ადამიანის შესახებ და თქვენ თვალწინ 120 წლის წინანდელ საქართველოს გავაცოცხლებ. პირველ რიგში მინდა დააკვირდეთ სახლს, რომელიც არის მოდერნის სტილში აშენებული და სარაჯიშვილს ეს თურმე გერმანელი არქიტექტორებისათვის დაუკვეთავს. და რაც მთავარია, ეს სახლი აუშენა მის უსაყვარლეს მეუღლეს ეკატერინე ფორაქიშვილს მათი ქორწინების 25 წლისთავის აღსანიშნავად. ეს უკუთრებით ყურადღება მინდა მიაქციოთ ხის ნაკეთობებს ამ სახლში, აი ამ კიბის უჯრედს, აი დანარჩენს ყველაფერს. ეს არის ქართველი ოსტატის ილია მამაცაშვილის შესრულებული სამუშაო. ავეჯიც ასევე, რომელიც მინდა გაჩვენოთ, დავით სარაჯიშვილის პირადი ნივთები არის და პირად ავეჯს წარმოადგენს. ნახეთ, ესეც არის ძველი იმ პერიოდის. სხვათა შორის ფიქრობდნენ, რომ სარაჯიშვილმა სავარაუდოდ ეს შეუკვეთა საზღვარგარეთ და იქ არის ჩამოტანილი, მაგრამ როდესაც ილია მამაცაშვილის შთამომავალმა ნახა თურმე ეს ავეჯი, თქვა, რომ ეს არის მისი ბაბუის გაკეთებული, რადგან სწორედ მსგავსი ავეჯი აქვს სახლში და ბაბუ აკეთებდა ასეთ ნივთებს. წარმოიდგინეთ, ესე იგი იმ პერიოდში 115 წლის წინ აი ესეთი ქართული ნივთები მზადდებოდა. ახლა რომ წარმოვიდგინოთ რა კონცეპტუალური დატვირთვა ჰქონდა ამ სახლს. აქ იკრიბებოდნენ ილია ჭავჭავაძე, აკაკი წერეთელი, ნიკო ნიკოლაძე, ექვთიმე თაყაიშვილი, აი სადაც ახლა ვდგავარ, ყველა ეს ადამიანი არის ნამყოფი. და ეს არის ეპოქა, როდესაც საქართველოს ახალი დაბადება იწყება, როდესაც ქართველები გადაწყვეტენ, რომ ქვეყნის ხსნა არის განათლებაში. მოდი გავაგრძელოთ მოგზაურობა სარაჯიშვილებში. ეს არის, სადაც ახლა შევდივართ, სასადილო ოთახი. სხვათა შორის, სარაჯიშვილი უკვე გარდაცვლილი იყო, მაგრამ როდესაც თურმე რუსეთის იმპერატორი ნიკოლოზ მეორე ჩამოვიდა საქართველოში, აქ ჩაიზე იყო მოსული, იმდენად განსხვავებული სახლი იყო და იმდენად გამორჩეული იყო აქაურობა. აი ეს ფოტოები და გაჩვენოთ, ეს არის 1905 წელი, როდესაც სახლი იხსნება, მისი კურთხევა არის და ნახეთ, შუაში არის დავით სარაჯიშვილი მეუღლესთან ერთად და ოჯახის წევრები, ნათესაობა და აკაკი წერეთელი. აკაკი წერეთელთან დავით სარაჯიშვილის ჰქონდა განსაკუთრებული ურთიერთობა, სხვათა შორის ეს ჩვენი დიდი მგოსანი ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ცხოვრობდა სწორედაც რომ აი ამ სახლში. აკაკი წერეთელს უკავშირდება აქ ერთი რეფრენი, რომელიც თქვენთან ერთად მინდა ვნახო. ნახეთ ეს წარწერა. კარგო სტუმარო დაო ვიწყარო, შესვი გამოს, ეს წმინდა წყარო 1905 წელი, აკაკი. აი აკაკი წერეთელმა ესეთი ლექსი დაუწერა სარაჯიშვილს სახლის გახსნასთან დაკავშირებით და აი ესეთ ჩასვეს ზუსტად მარმარილოში და აი აქ რა თქმა უნდა წყარო მოედინებოდა, შეუწყვეტა თავის დროზე. რადგან აქ ვართ მოსულები, მინდა გაჩვენოთ უნიკალური მოზაიკა, რასაც ახლა თქვენ ხედავთ, ეს არის ვილეროი და ბოხის მოზაიკა და როგორც გვეუბნებიან, სოფლიოში არის ერთ-ერთი იშვიათი მოზაიკა. აი წარწერაც არის სპეციალური და ეს წარწერა გვეუბნება, რომ აი ასეთი მოზაიკა არის სოფლიოში მხოლოდ სამი. ეს ერთი არის ესეთი კიოლნის ტაძარში გერმანიაში, არის შვეიცარიაში და იცანით ხო? აი აქ იყო ხელსაბანი, სადაც ახლა ჩვენ კაბინეტში ვართ. აი სურათზე კარგათაც ჩანს კიდევ ერთხელ. აი ეს ორი ხელსაბანი იყო, აი შირმა იყო აი აქ ტუალეტი. პირსახოცი და ხალათებიც კი ჩანს და ეს დიდრული აბაზანა არის. აი აქ არის ეს დიდრული აბაზანა. არა ყურადღება რას მინდა მიაქციოთ კიდე, ახლა რომ ეძახიან მასტერ ბედრუმს, აი ზუსტად ასეთი იყო როგორც ჩანს, იმიტომ რომ აი აქედან იყო შემოსასვლელი და ამის იქით იყო უკვე საძინებელი ოთახი. მოდი ახლა გავიცნოთ დავით სარაჯიშვილი, ვინ იყო ეს დიდებული პიროვნება მართლაც და მინდა გაგაცნოთ ახლა მისი სტიპენდიანტები, ვინც მისი დახმარებით მიიღო განათლება. აი არ ვიცი, მე მგონი ყველას ვიცნობთ აქედან. გიგო გაბაშვილი, მელიტონ ბალანჩივაძე, კალისტრატე ცინცაძე, ზაქარია ფალიაშვილი, მოსე თოიძე,
დიმიტრი არაყიშვილი, იაკობ ნიკოლაძე, ვანო სარაჯიშვილი, კონსტანტინე ფოცხვერაშვილი, გრიგოლ მესხი, აკაკი შანიძე, ვახტანგ კოტეტიშვილი. არ ვიცი, ეს არ არის კიდე თან სრული სურათი. ეს კი არის უკვე აღმოსავლური ოთახი, სხვა კონცეფციით არის საერთოდ გადაწყვეტილი, უფრო აზიური სტილია, ვიდრე ევროპული ეთყობა კიდეც ამ ოთახს და სხვათაშორის თურმე ამ ოთახში ცხოვრობდა აკაკი წერეთელი, წეღანაც ვახსენე და მეორედნაირად ამას აკაკის ოთახსაც ეძახიან. ძალიან მომეწონა სხვათაშორის აი ამ მუზეუმში სარაჯიშვილისა და ეკატერინე ფორაქიშვილის გამართული ერთ-ერთი წვეულების მენიუ. მაშინ მენიუსაც რომ შევხედოთ, რამდენიმე გავარჩიე, ერთი არის მაგალითად შემწვარი ხოხობი და არის ასევე ორაგული, ოღონდ ორთქლზე მოხარშული მე მგონი. მე მინდა ახლა ისევ სარაჯიშვილებს დაუბრუნდე და მის ოჯახს. მამამისი იყო ზაქარია სარაჯიშვილი და ეს ოჯახი იყო იშვიათი გამონაკლისი ქართულ ოჯახებში, რომლებიც მისდევდნენ ბიზნესს, რომლებიც მისდევდნენ ვაჭრობას, რადგან განსაკუთრებით აი დავით სარაჯიშვილის მამის ეპოქის საქართველოში ვაჭრობა ითვლებოდა დიდ სირცხვილად ქართველებში. სამწუხაროდ აი ბაშდელი ქართველები რო დავახასიათოთ, მართლაც აი ილია ჭავჭავაძე აქ ძალიან კარგად არის წილი ლუარსა თათქარძეში, როდესაც ამბობს რომ რა საჭიროა სწავლა განათლება, ან რა საჭიროა ზოგადად რაღაც კეთება, კარგი ცხედი, კარგი თოფი და კაცი იყავ პატიოსანი. აი ესეთი დამოკიდებულება ჰქონდათ ქართველებს ვიცით და მართლაც აი იმ პერიოდის თავადაზნაურობა მთლიანად ქეიპში და ნადირობაში გაფლანგა მთელი თავისი ქონება და ზაქარია სარაჯიშვილი იყო ერთ-ერთი გამონაკლისი, რომელიც იყო მაშინაი თბილისელი ერთ-ერთი დიდი გილდიის ვაჭარი. და მან მისცა თავისშვილის განათლება და დავით სარაჯიშვილი და ნიკო ნიკოლაძე ორად ორი ადამიანი არიან პრინციპში, ვინც პირველებმა მიიღეს განათლება ევროპაში, არა პეტერბურგში და რუსეთის იმპერიაში, არამედ ევროპაში. და სწორედ აი უკვე ეს თაობა არის, დავით სარაჯიშვილის თაობა არის, ილია ჭავჭავაძის თაობა არის, რომლებიც ახალი საქართველოს დამფუძნებელი მამები გახდნენ, რომლებმაც გადაწყვიტეს, რომ ჩვენი ქვეყნის ხსნა კიდევ მეორე იქნებოდა განათლებაში. მაგრამ განათლება საიდან, ამას ყველაფერს სჭირდებოდა ფული და აი დავით სარაჯიშვილი ეს უმდიდრესი ადამიანი თელ თავის ქონებას ქართველების განათლებაში დებს. რომ ნახოთ აი მისი ანდერძიც, ხო, მისი ანდერძიც, აი რა დატოვა. თვითონ თავისი შვილები არ ყავდა და ესეთი რაღაცა აქვს ნათქვამი, რომ მე რა შვილები არ ამყავსო თურმე. ეს ხალხიო, ვისაც მთელი საქართველოს ხალხი ვისთანაც ვარ, მთელი ჩემი შვილები არ არიანო, ანუ ალბათ თავის სტიპენდიანტებს გულისხმობდა ამ შემთხვევაში. და აი ნახეთ, ხო, მისი ანდერძიც ვის ეკუთვნის, წერაკითხვის გამავრცელებელ საზოგადოებას. ქუთაისის თეატრის აღშენებისათვის, ისტორიულ ეთნოგრაფიულ საზოგადოებას, ქუთაისის დრამატულ საზოგადოებას, არ ვიცი, სარაჯიშვილის ფილმის მუშამო სამსახურებს, ქართული ფილარმონიის საზოგადოებას, დიდუბის ტაძარს, არ ვიცი, მთელი თავისი ქონება დაუტოვა მართლაც ქართველებს, დავით სარაჯიშვილმა და მისმა მეუღლებაც ეკატერინე ფორაქიშვილმაც. მე ვიტყოდი, რომ სწორედ დავით სარაჯიშვილის თაობა იყო ის თაობა, ვინც საფუძველი ჩაუყარა მერე 1918-21 წლების საქართველოს დამოუკიდებლობას და აი ეს განათლებული თაობა, რომელიც ყავდა ჩვენ, მართლაც აი ამ ადამიანების დამსახურება არის. მოდი ახლა გავიცნოთ მეწარმე დავით სარაჯიშვილი. გითხარით, რომ მან განათლება მიიღო ევროპაში, გერმანიაში და შემდეგ საფრანგეთში და საქართველოს ჩამოიტანა ყველაზე მთავარი. ეს იყო ცოდნა. და სწორედ აი ამ ცოდით შექმნა მან აი ეს თავისი პრინციპში შეიძლება ითქვას თავისი მართლაც ბიზნეს იმპერია. უმდიდრესი ადამიანი იყო. ახლაც რო ნახოთ, ხო, აი საქართველოსში ქონა, სომხეთში ქონა, აზერბაიჯანში ქონა საწარმოები, ჩრდილოკავკასიაში ქონა საწარმოები და რო გადახედოთ მის ქსელს, ხო, მთლიანი რუსეთის იმპერია აქვს მოცული და მისული არის გერმანიამდე, ავსტრიამდე, არ ვიცი, ბულგარეთამდე. გარდა იმისა, რომ ეს იყო მდიდარი ადამიანი, კიდევ მეორე მისი შემოღებულია საქართველოში 8-საათიანი სამუშაო დღე. სამკითხველები გააკეთა თავის საწარმოებში და ადამიანებს წერაკითხვას ასწავლიდა. რა ვიცი, აი ესეთი დიდებული ადამიანი იყო მართლაც დავით სარაჯიშვილი და როდესაც ის გარდაიცვალა, სხვათაშორის არის მისი გარდაცვალების კადრები, აი მინდა შეხედოთ რამხელა პროცესი ამოდის, ამბობენ რომ ილია ჭავჭავაძის გარდაცვალების შემდეგ არ ახსოვს საქართველოს, რომ ამდენი ადამიანი გამოსულიყოს